შინაგან საქმეთა სამინისტროს ძიუდოს სპორტული კლუბის წევრებმა ქალაქ ბაქოში პირველ ევროპულ თამაშებში 5 მედალი მოიპოვეს. მედალოსანი ძიუდოისტები საქართველოში დღეს დაბრუნდნენ. ოქროს მედალი მოიპოვეს ავთანდილ ჭრიკიშვილმა და ადამ ოქრუაშვილმა. ვერცხლის მედლები ვარლამ ლიპარტელიანმა და ნუგზარ ტატავაშვილმა, ხოლო ბრინჯაო ამირან პაპინაშვილმა. ხუთივე სპორტსმენი შინაგან საქმეთა სამინისტროს ძიუდოს სპორტული კლუბის წევრია. ჯამში ქართველი ძიუდოისტები ევროპის გუნდური ასპარეზობის ვერცხლის პრიზიორები გახდნენ. საქართველოში დაბრუნებულ მედალოსან ძიუდოისტებს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე არჩილ თალაკვაძე და დაცვის პოლიციის დეპარტამენტის თავმჯდომარე გურამ ტომარაძე დახვდნენ და სპორტსმენებს გამარჯვება მიულოცეს. ძალიან გახარებული ვარ, რა თქმა უნდა, ამ შეჯიბრის მოგებისთვის. პირველი ევროპის თამაშები არის, ყველანაირად შევეცადე გავხდარიყო ჩემპიონი, გამომივიდეს ჩემი მცდელობა და ძალიან გახარებული ვარ. სამალ გეგმები არის მსოფლიო ჩემპიონატი და მზადდება მსოფლიო ჩემპიონატისთვის. ხუთი წონაში ვიყავით წარმოდგენილები ძიუდოისტები, ხუთივე წონაში მედალი გავაკეთეთ, ორი ოქრო, ორი ვერცხლი და ერთი მესამე. 4-5 დღეში უკვე დავიწყებთ შეკრებას ბაკურიანში მივიდივართ და დავიწყეთ მომზადებას სოფლიოსთვის. შინაგან საქმეთა სამინისტროს ძიუდო სპორტულმა კლუბმა ბაქოს ევროპულ თამაშებზე აჩვენეს ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო შედეგი, მათ სამშობლოში ჩამოიტანეს ორი ოქროს, ორი ვერცხლის და ერთი ბრინჯაოს მედალი. სპორტული კლუბი არის საუკეთესო ფორმაში და მე მჯერა რომ ისინი კიდევ არაერთ შედეგს აჩვენებენ თავისი ქვეყნისთვის. მე ამაყივარ რომ საქართველოს დროშა ფრიალებდა ამ თამაშებზე და მთელმა მსოფლიომ დაინახა რომ საქართველოს ყავს ამ ბიჭების სახით ერთ-ერთი საუკეთესო გუნდი. მინდა მივულოცო პირველ რიგში სრულიად საქართველოს ეს გამარჯობა. ძალიან სასიხარულო რომ ძიუდოს კლუბ ძიუდოს ნაკრებმა შეძლო ზუსტადაც აზერბაიჯანში, კერძოდ ბაქოში საქართველოს დროშის აწევა და ჰიმნის დაკვრა. ამავდროულად ორმაგად სასიხარულოა ის, რომ უშუალოდ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს კლუბის წევრებმა მოიპოვეს 5 მედალი, აქედან არის 2 ოქრო, 2 ვერცხლი, 1 ბრინჯაო და მინდა წარმატება უსურო ზოგადად ნაკრებს და ჩვენს კლუბს.